თევზი, რომელიც ქუჩაში პირდაპირ ღია ცის ქვეშ იყიდება. ჩვენ ვიყავით აქ რამდენიმე თვის წინ და ისევ დავბრუნდით. თუ რა სიტუაცია დაგვთა, მოგიყვებათ უკვე მადონა კოიძე. ყოველწლიურად დავიღალე ერთი და იგივეს გადაღებით და ერთი და იგივეზე საუბარი, უამრავი ბუზი და ნახეთ, აი ძალიან კაფიოდ და კარგად აწერია, თუ რა პირობებში უნდა ინახებოდეს პროდუქტი. -2-დან 2 გრადუსამდე, +2 გრადუსამდე 72 საათი აქვს შენახვის ვადა. მაყურებელ შევეკითხები, როდესაც აი ესე არის ძვლები გამოყრილი და როდესაც მთლიანობა არის ეს სიმკვრივე დარღვეული. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ სავარაუდოდ პროდუქტს უკვე აქვს დაწყებული გაფუჭება. ნახეთ? აი ნახეთ, აი ასე ამოყრილი ძვლები არ უნდა იყოს. აი და ეხლა გადავიდეთ ბუზებთან. ნახეთ, აი ძალიან ხშირია, როდესაც აი ნახეთ, აი აგერ ბუზია, ეგერ ბუზია, იქაც ბუზია, ყველგან ბუზია აბსოლუტურად. ზოგი მწვანე, ზოგი ყვითელი, ზოგი შავი და ასე შემდეგ. აი ზუსტად არის ძალიან მაღალი რისკი იმის, რომ აი კვერცხები დაიდოს და აი შემდეგ უკვე მომხმარებლის ჯანმრთელობის დაზიანება მოხდეს. აი ეს არის კატასტროფული მდგომარეობა. ეხლა მეორე უკიდურესობა. აი ნახეთ, აი ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ, აი ამ მწვანე ბუზებს შეხედეთ. აი ძალიან მაღალი რისკია იმისი, რომ აი მოხდეს, აი ახაც ნახეთ, მით უმეტეს ქალბატონო ჯერ გამოუშვით ბუზი და მერე დაახურეთ. ამას ვადები რატო არ აწერია და ვის მიერ არის წარმოებული. სურსათის ეროვნული სააგენტო არასდროს არ მოდის და შენიშვნას არ გაძლევთ? აი ეს ხო ჯანმრთელობა, მომხმარებლის ჯანმრთელობას რისკის წინაშე აყენებთ. მოკლედ, ჩემი რჩევა, პირველი არ იყიდოთ, მეორე თუ გარისკავთ და იყიდეთ, აუცილებლად ალკოჰოლს არ უყკეთებ არანაირად რეკლამას, მაგრამ გაისპირტეთ. იმიტომ რომ აქ ნაყიდი პროდუქტი ძალიან სერიოზულ რისკ ფაქტორს წარმოადგენს. ხო, კარგად გახსოვთ გაჩვენეთ შენახვის პირობები -2-დან +2 გრადუსამდე და აი ეს არის დღევანდელი ტემპერატურა. ეხლა გრილა, საბედნიეროდ, კიდე არ აუშავს. ერთი ძალიან დიდი პრობლემა, ეს არის სხვადასხვა მომწოდებლები და ეს ნახეთ, აი ეს არის შეღებილი თევზი. ეს კიდე სხვა რისკ ფაქტორია. ნახეთ. ეს არის საღებავი შეღებილი თევზი. რომელი საღებავია გამოყენებული, კიდე ღმერთმა იცის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საღებავი, რომელიც აი ამ ფერზე ღებავს პროდუქტს, ძალიან მავნებელია და შეიძლება კანცეროგენულიც კი იყოს. ამიტომ 100 ჯერ დაფიქრდით, სანამდე შეიძენთ.